დამსხროული ამპარტავნება და სიამაყე. სკამი როგორც ამპარტავნების სიმბოლო. აკაკი გაჩეჩილაძის იმპრესიონიზმში ამ სკამისგან არაფერი რჩება. ჩვენი მოვაწები პირობითად რა. ვითომ აჰა დავამთავრებდეთ. ნახატის დაუსრულებლობაზე დაუსრულებლად შეუძლია საუბარი. ანტისტრესი გამოფენაზე რომ არ მიჰქონდეს, კიდევ ჩაასწორებდა დეტალებს. ამ ნახატებს მზისხილი არასდროს არ ვნახავთ, მხოლოდ საქსარდაში იყო და თავისი ნაღველით, ძუხარებით და ცოტა სიხარულებით, რაც სტილოზე არის გამოხატული, გაფრინდა პირდაპირ ევროპაში. 40 წლის მხატვარი პირველად დუსელდორფთან ახლოს ქალაქ მერბუში გამოიფინა. პირველად მისი ნამუშევრები ყველაზე პრესტიჟულ მისამართზე, მაურიციოს კლინიკის საგამოფენო სივრცეში იხილეს. მაშინ აკაკის მიწვეული სტუმრის სტატუსი ჰქონდა. ასამდე ნახატში მხოლოდ მისი ნამუშევრები გაიყიდა. თვითონ ხატურებიც, როცა გამოფენა გაიხსნა, უკვენანი იყვნენ ჩემთან. და იმ პირველ დღეს გახსნაზე მათი ნამუშევრებიც კი არ დამეთვალიერები და ვერ მოვახერხე. გამოვიდა ისე, რომ პრაქტიკულად გადაფარა ეს გამოფენა მოწვეულმა სტუმარმა. დებიუტის შემდეგ კურატორმა მონიკა შტერგმა კიდევ ერთ გამოფენაზე მიიწვია. ახლა როგორც ძირითადი მონაწილე. აკაკი გერმანიაში 4 თებერვალს დაბრუნდება. ეს არის ესკიზი იმისა, რაც ახლა დუსელდორფში არის გამოფენილი. ახლა დუსელდორფში 33 ნახატია გამოფენილი. როგორც ექსპერტებმა თქვეს, აკაკი სიურეალიზმისა და ექსპრესიონიზმის დიაპაზონში გამოხატავს სათქმელს, მაგრამ თავად ავტორი ჟანრს არ აკონკრეტებს. კონკრეტულად ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ სიზმრებს არ ახატავს სათქმელს. უბრალოდ აი რაც მას უხებს, ის თქვაც მინდა, აი მას ვხატავ. იმ 33 ნახატს, რომელსაც დუსელდორფში უკვე კარგად იცნობენ, 4 თებერვალს კიდევ ორი შეემატება. კულტურულ ოაზისში საღამოს 7 საათიდან საგამოფენო დრო და სივრცე კვლავ აკაკი გაჩეჩილაძეს დაეთმობა.